და აი ესენი კიდე ყველაფერს ადამიანები ეჩვევიან და ეგუებიან. შეხედეთ. ყველაზე კრეატიული მხარე. ჩემი ავტომობილის ნომერი 777. ეს კიდევ 777, მაგრამ ეს უკვე სხვა მასალით გაკეთებული. ბოქსიტით თუ რაღაცას ეძახიან. აი ეს მაჩვენე, აი ეს რა მაგარია, შეხედეთ როგორი გაკეთებულია. ეს კიდევ ჩემი ავტომობილის ნომერი. ეს კიდევ ჩემი ავტომობილის ნომერი, ეს სიმბოლურად გავაკეთეთ GB, სიმბოლურად გავაკეთეთ GB და აი ამას ხო ხედავთ ქვევით, მოდი ახლოს ეჩვენე. მოდი, გადავინაცვლოთ ძალიან საინტერესო თემას ვეხებით. ძალიან ამას ელოდება მთელი საზოგადოება. ამდენი ხანია ამას ელოდებიან და მინდა კიდევ გავიმეორო და იმას უთხრა იმ ვიღაცა ქალბატონმა ბაზრობაზე ნარდი აჩვენა დაგორო 14 ლარი ღირსო. სამარცხვინო ქალბატონი, სამარცხვინო, აი ოჯახში რო არ უნდა შემოუშვამ ასეთი ქალბატონი. აი ნახეთ. აქით მობრძანდით. შეხედეთ, მოდი მე იქით გადავალ, მარი შენ აქით იყავი. შეხედეთ. გებე, გებე. თუ მსგავსი ნარდი თქვენ სადმე ნახეთ, ეს არის ხელით, შეხედე, ხელით გაკეთებული. აი უყურე, ფრიზონ და რა ვიცი, აი ყველაფერი არის აქ. შეხედეთ. შეხედეთ. შეხედეთ გებე. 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 ეს არის ციხეში ეს არის, ამით ვცხოვრობდი ეს 6 წელი. გელა ბარკალაია გებე. აი ამას რა შრომა ჭირდება? ერთი ნარდი რო გააკეთო, მარი, ერთი ნარდი რო გააკეთო, 3, 4, 5 თვე ჭირდება. თავიდან. თავიდან. ბეშ 4, აბა. ისროლე ერთი. ვა, შაშისე. წარმობრძანდით. აგერ შეხედეთ. აი ეს არის ყველაფერი ანტიკვარი. დღეს რომ მილიარდი დოლარი გადაიხადო. მილიარდი დოლარი რო გადაიხადო, აი მსგავს ვერ ნახავ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ხელით გაკეთებული. და აქედან არის მერე ვიღაცა სადღაც რო ამსგავსებს და სადღაც რო ყიდიან. აი ეს არასდროს არ გაიყიდება. ამ ყველაფრის მთავარი არსი თქვენი ისტორია.